გამარჯობათ, ეთერშია გადაცემა ედიტორ-ტური. მე მისი წამყვანი კახა ოღაძესთან ვართ. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ლევან ლომსიანიძე, რომელიც გახლავთ საქართველოს მოლაშქრეთა და მოგზაურთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. მოგესალმებით ბატონ ლევან. მოგესალმებით. თუ შეიძლება მოგახსენეთ ამ ასოციაციის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია გითხარით, რა საქმიანობთ, რა მიმართულებები არის მნიშვნელოვანი თქვენი საქმიანობაში და რა ახალ პროექტებს უნდა ველოდეთ თქვენგან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩვენ მოლაშქრეთა და მოგზაურთა ასოციაცია შევქმნით, ასე ვთქვათ, გაერთიანება მოვახდინეთ გამოცდილი მოლაშქრეების რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ჩვენი ძალწელკე ტურისტული მოლაშქრეთა და მოგზაურთა ჯგუფები. ჰქონდა საკმაოდ დიდი გამოცდილება ამ სფეროში, დავდიოდით აქტიურად და დავდიოდით ძალიან ბევრს. გადავწყვეტ, რომ გავერთიანებულიყავით და ასე ვთქვათ, ერთობლივი ძალებით ვჯერა, რომ უფრო მეტს გავაკეთებთ ამ სფეროში, რასაც ქვია პოპულარიზაცია, ლაშქრობის, ტურიზმის განვითარება ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად გარემოს დაცვითი თვითშეგნების ამაღლება და ასე შემდეგ. ჩამოვყალიბეთ საქართველოს მოლაშქრეთა და მოგზაურთა ასოციაცია და ჩვენი პრიორიტეტები არის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა, ასე ვთქვათ, ბილიკების მოკვლევა საქართველოში, სხვადასხვა ახალი ტურისტული და სალაშქრო მარშრუტების მოკვლევა და შეთავაზება ჩვენი წევრებისთვის და წევრებისთვის, სხვისთვის ასევე და ზოგადად პოპულარიზაცია ამ სფეროში, რაც მიხარია, რომ ამ ბოლო დროს საკმაოდ უფრო პოპულარული ხდება და ჩვენ სურს, რომ კიდევ და კიდევ უფრო გაიზარდოს ინტერესი პირველ რიგში ახალგაზრდების მხრივ ამ სფეროს მიმართ და ადამიანებს ჰქონდეთ სურვილი უფრო ხშირად, რომ წავიდნენ ბუნებაში, ილაშქრონ, ნახონ უფრო მეტი და კიდევ უფრო შეიყვანონ საკუთარი ბუნება და საკუთარი ქვეყანა. დიახ, მოკლედ როგორც ვიცით, ჩვენ წინა გადაცემებიდანაც გაგებული გვაქვს ამბავი, რომ გაკეთდა ძალიან კარგი მარშრუტი, თქვათ ეს კონიკდეკარის მიმართულება, დაუბრუნდებით კიდევ ძველ საკითხს, ამ მიმართულების დაგეგმვაში ძალიან აქტიურად იყავით მაგალითად ჩართული და რა მონაწილეობა მიიღეთ ამაში? დიახ, ეს მოგესალმებით იყო მოლაშქრეთა ფედერაციის პროექტი, მაგრამ ამაში მონაწილეობა მიიღო მთელმა, ასე ვთქვათ, მოლაშქრეთა სამყარომ. ყველამ შეძლებს დაგვარად დაგეგმვაში, ადგილობრივ სამუშაოებშიც, ყველამ შეძლებს დაგვარად მიიღო მონაწილეობა და ძალიან მოხარული ვართ, რომ გაიხსნა ეს ბილიკი და ეს არის დასაწყისი, იმედი მაქვს და სამომავლოდ ძალიან ბევრი მსგავსი ახალი ბილიკი მარკირებული შეემატება ჩვენს ქვეყანას, რომ ადამიანებმა უკვე ნაკლებად რთულად, ანუ მარტივად შეძლონ წავიდნენ და ილაშქრონ და ნაკლებად ჰქონდეთ იმის პრობლემა, რომ გზის გაგნების პრობლემა, ასე ვთქვათ და ნაკლები შიში ჰქონდეთ იმისა, რომ დაიკარგებიან, რომ არის მარკირებული ბილიკი, იქ ყველაფერი ძალიან მარტივად არის, იქ არის ნიშნულები გზაზე, ტრაფარეტები, რომელიც იჩვენებს კილომეტრს, დროს, დანიშნულების წერტილამდე და თითოეული არა მარტო მოლაშქრეთვის, არამედ უბრალოდ დაინტერესებული პირისთვისაც კი მარტივია უკვე ასეთ ბილიკზე ლაშქრობა და ესეთ მარშრუტზე ლაშქრობა, რაც 1-2 უფრო მეტი სიამოვნებაა, როცა პირველად მიდის ადამიანი ამ თუ იმ მარშრუტზე, არ აყავს გამყოლი და თვითონ მიდის და ნიშნულებით და ასე ვთქვათ, აბრებით, ქართული სიტყვა, აბრებით უფრო მარტივად ლაშქრობს და მარტივად ნახულობს უფრო მეტს. კი ბატონო. ეხლა რა მაინტერესებს? მე მაინტერესებს ერთი საკითხი, ანუ ეს ეროვნული ბილიკის გარკვეული მონაკვეთი, კონიკდეკარი დამარკინდა საქართველოს ეროვნული მოლაშქრეთა ფედერაციის ეგიდით, ასე ვთქვათ, მისი მეთვალყურეობით. ასოციაციას თუ აქვს ანალოგიური ბილიკები გეგმაში, ან თუ უკვე დაამარკირა მან რაღაცა კონკრეტული მიმართულება? კახეთის მიმართულებას საქართველოს მოგზაურთა მოლაშქრეთა ასოციაციამ კახეთში მოახდინა რამდენიმე ბილიკის მარკირება, ლოქოტის
ვის მიმდებარედ, აქ არის როგორც საფეხმავლო ბილიკები, ასევე საწენოსნო და ველო ბილიკიც. საკმაოდ კარგი მიმართულებაა, კარგი სალაშქრო ადგილებია და რაც მოუწოდებ მოლაშქრეთა ჯგუფებს, მოლაშქრეებს, რომ მივიდნენ ულამაზესია თვითონ ლოპოტის ყვა და მის მიმდებარე ბილიკები, ლოპოტა გრემი არის ერთ-ერთი საკმაოდ კარგი ბილიკია და მოუწოდებ მოლაშქრეებს, რომ გაიცემდნენ ამ მიმართულებით დალაშქრონ ეს ადგილები, მით უმეტეს არის მარკირებული და კომფორტული უკვე. ესე იგი, რამიდან ვთქვა, რომ ვთქვათ, ასოციაცია და ფედერაცია კოორდინირებულად მოქმედებს აი ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთ საქმეს ვმსახურებით და ერთი საქმე გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენ ორივე სურს ლაშქრობა ხდეს პოპულარული კიდევ და კიდევ უფრო, კონდეს უფრო მეტი ბილიკი, კონდეს უფრო მეტი მოლაშქრე, ყავდეს უფრო მეტი მოლაშქრე საქართველოში და ეს საერთო გეგმაა და ასე ვთქვათ, ყველა შემთხვევაში მოქმედებს კოორდინირებულად აუცილებლად. ეხლა როგორც გავიგეთ თქვენი საიტიდან, ასევე გქონდათ შეხვედრა ადგილის მუნიციპალიტეტთან და იქაც რაღაცა სამომავლო გეგმები არსებობს, ხო, აი ამ მიმართულებითაც. ადგილის მუნიციპალიტეტმა თვითონ გამოთქვა ინიციატივა ჩვენთან შეხვედრის. უნდა და ასე ვთქვათ, რაღაც რჩევები მიგვეცა ტურიზმის მათ რაიონში ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით. ჩვენ რა თქმა უნდა მივეცით რჩევები და ურჩიეთ თუ რომელი ბილიკები შეიძლება დამარკიდეს ადგილის რაიონში, რა შეიძლება გაკეთდეს და მან და მათაც მოიწონდეს ეს და სამომავლოდ ალბათ დაიდება პროექტი მუნიციპალიტეტის მხრიდან და შესრულდება და ადგილის რაიონში შეემატება რამდენიმე ლამაზი მარკირებული ბილიკი. კი ბატონო, როგორც ვიცით, თქვენ ხართ ექიმი სპეციალობით და მოკლედ მიმართულებაა თქვენი სპორტული მედიცინა და რეაბილიტაცია, ხო? შემდგომი რეაბილიტაცია სპორტსმენებისა. თქვენ გაქვთ ასევე სალაშქრო კლუბი ჩემი საქართველო აქ არის, თუ არ ვცდები ისეთი სახელწოდებით და თქვენ აწყობთ ტურებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთ. მოდით დავიწყოთ იქიდან თუ რა ურჩევდით თქვენ მოლაშქრეს და რა არის მნიშვნელოვანი ლაშქრობის დაგეგმისთვის, ხო? აი აქ ძალიან საინტერესო მომენტია, როგორც ვთქვათ, მარშრუტზე სწორი სიარული მიმოვიხილოთ თუ შეიძლება და ასევე მიმოვიხილოთ პირველადი დახმარება რა უნდა გაუწიოს თქვათ დანარჩენებს გაზარდებული მოლაშქრეს ხელმძღვანელმა. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ არის განსხვავება. ლაშქრობა ტერიტორიულად სარდარდება ლაშქრობა, რა სიმაღლეზე ლაშქრობს, რა რაოდენობის ჯგუფი ყავს და რა თქმა ჯგუფის შესაძლებლობა. ხშირად ხდება, რომ არის ძლიერი ჯგუფი, ხშირად ხდება, რომ არის ჯგუფი შედარებით სუსტი. ამიტომ გასათვალისწინებელია აუცილებლად შენი ჯგუფის წევრების ფიზიკური შესაძლებლობები, მათი თუნდაც ფსიქოლოგიური მდგომარეობა თითოეული ლაშქრობის დროს, რადგან თუ მიყავს გამოუცდელი მოლაშქრე ლაშქრობაში არ შეიძლება მას პირველივე დღესვე რაღაც ურთულეს ლაშქრობაში წაიყვანო პირველივე გასვლაზე ძალიან დიდი აღმართები ატარო მძიმე ზურგჩანთით და ასე შემდეგ, იმიტომ ეს ყველაფერი არა მარტო ფიზიკური მდგომარეობა, ფსიქოლოგიურადაც ხდებიან ამ დროს, ვინც არ არის გამოუცდელი და არის. ამიტომ შემთხვევები იზრდება, ხო? რა თქმა უნდა, ამ თავიდან ჯობს, რომ გამოუცდელი ჯგუფი თუ ყავს, წაიყვანო შედარებით მარტივ ლაშქრობაში და იქ აუხსნა წესები, მოძრაობის წესები, რომ ლიდერს აუცილებლად უნდა დაიმორჩილონ, ის რომ დაიარონ წყობაში და ასე შემდეგ, აუცილებლად რომ უნდა იყოს ჩამკეტი ჯგუფის და ეს ჩამკეტს რა ევარება? ჩამკეტი არის ერთ-ერთი უმთავრესი, იმიტომ რომ ჩამკეტი აკონტროლებს ჯგუფის მოძრაობის მიმართულებას და იმას, რომ არ მოხდეს ჩამოჩენა რომელიმე მოლაშქრის და არ გამოიწვიოს ჯგუფის დაშლა, ასე ვთქვათ. არის სხვადასხვა მეტეოროლოგიური პირობები. რა თქმა უნდა, ისლი, რა თქმა უნდა, მაგალითად ისლის ეხვა ხელდელობა ძალიან ძლიერი თუ ჩამკეტს და ჯგუფის ლიდერს შორის, რომელიც ჯგუფის წინ მიდის, ახლა იქ სხვადასხვა წესებიც არის და თუ ძალიან ისე მიყვებით, მაშინ გზირიც უნდა ყავდეს და ესე შემდეგ, მაგრამ აღარ პირობითად ვინც მიდის პირველი, ვინც მიდის ბოლო, ხო? თავი და ჯგუფის პირველი და ბოლო ადამიანი, მათ შორის უნდა იყოს აუცილებლად კონტაქტი, უნდა იყოს ვიზუალური კონტაქტიც, ხედველობით და უნდა იყოს კონტაქტი. ამ დროს რაციები. თუ გვაქვს ხო გრძელი ჯგუფი, შესაბამისად აუცილებლად ჭირდება რაციები და თუ ვიზუალური კონტაქტი არ არის, მით უმეტეს უნდა
შევეცადოთ, რომ თუ ძალიან დიდი რაოდენობით უყავს ხალხი, უნდა შევეცადოთ, რომ თვითონ ჯგუფის შიგნითაც ყავდეს გამოცდილი მოლაშქრეები, რომელთაც ერთმანეთთან ექნებათ ვიზუალური კონტაქტი. ან ხუმრობით ესე ცენტურიონებსაც ვეძახი ხოლმე, მაგალითს მოვიყვან, შარშან 53 კაციანი ჯგუფი ყავდა ბავშვებში და გიშვიდღიან ლაშქრობაში და ასე ვთქვათ, ცენტურიონებს ვეძახდი, ან 10 კაცი ყავდა ჩაბარებული, შედარებით გამოცდილი მოლაშქრეებისთვის და ის თავის ადგილზე იყო მოსულებელი ასე ვთქვა. მე ცენტურიონებთან ერთად მქონდა მოლაპარაკება. წავიყვანო მე მათთან ერთად გავიშლევდით სამოქალაქო გემი. რომელიც ხისკი გადავიხარდა. დღეზე დღე ვახსენე და ახლა რა მაინტერესებს, ჩვენ ვისაუბრეთ ნისლიან ამინძზე. მაგალითად ზამთარში ტრენერად მოგეხსენებათ ფოტოები არ აქვს ეს ხეს და იქ ორიენტირება უფრო იოლია, ხო? და ზაფხულში სეზონის მოქმედებს ამავე დროს, რაც არ უნდა მზიანი იყოს. დაფოთლილი და ასე ვთქვათ, ხმათეობის ყველაზე რთული ლაშქრობა არის იმ დროს ტყეში, როდესაც მიდიხარ შედის უცნობ ბილიკზე, ან მქონე ეგეთი შემთხვევები. ხელმძღვანელობთ იმ რუკებით, რომელიც გვაქვს რეალურად რუკა ნორმალური არსებობს ძველი, ანუ ახლობით 20-25 სამხედრო რუკა. ხო, ძველი რუკები, რომელიც არსებობს და იმ რუკაზე ხშირად არის ისე, რომ ჩანს ბილიკი, ჩვენ რეალურად უნდა იარო ბილიკზე, მაგრამ ამ დროს ჩვენ არ ვუწევი ადგილას, სადაც არის უზარმაზარი ეკალბარდები, უზარმაზარი ჭინჭარი და რაღაც შეიცვალა იმის მერე რაღაც შეცვლილია და ეს რა თქმა უნდა თუნდაც გზის გაგნების ხრივაც, თუნდაც გადაადგილების ხრივაც ძალიან პრობლემებს აქვს. ანუ აბსოლუტურად ზუსტი რუკა არ არსებობს ჯერჯერობით რომ იზრდება მცენარე რაღაცა და ანუ ჩვენი ესე ვთქვათ ეს ბილიკების მარკირებებიც მაგისკენ არის მიმართული, რომ შესაბამისად გავჭრათ ეს ახალი მიმართულებები, რომელიც არ არსებობს და ეს ყველაფერი ჩატარდეს შემდგომ უკვე დათვალიერება, მდგომარეობაა და რა თქმა უნდა მოკვლევა დათვალიერება და შემდეგ ეს ყველაფერი გაერთიანდეს ერთიან სისტემაში და ქონდეს ის ახალი თანამედროვე რუკა, რომელსაც იხელმძღვანელებს ნებისმიერი ადამიანი და იმას ზუსტად ეცოდინება, რომ მიდის და რუკაზე რომ არის დაწერილი, რომ იქ არის ბილიკი, იქ გახდება ბილიკი და არა ეკალბარდის სიტუაცია და თულად გასაგნები კი ბატონო, მოკლედ თქვენ ასევე მოგზაურობთ საქართველოს ფარგლებს გარეთ და კონკრეტულად ნეპალში, კათმანდუში მოგეხსენებათ რა რთული სიტუაცია ახლა ამ რეგიონში და მოგეც ვთქვით, რა ვიცი, რა სიტყვით აი ამ რეგიონის შესახებ ნეპალში უმეტყვა დავიფარეთ, რომ ჩვენი ჯგუფი ზუსტად ამ დროს ვაპირებდით იქ ლაშქრობას დაჯავშნილი ქონდა უკვე ბილეთები სასტუმროც, მაგრამ ბოლო მომენტში 8 ადამიანი მივიდა და 3 განაცხადა უარი, ამას გამოიწვია გასვლის ჩაშლა. ძალიან გაბრაზებული ვიყავ 3 ადამიანზე, მაგრამ ამოსდა რომ თუმცა გაბრაზებული კი არა, პროვალა წავედით, ალბათ დასასწრეს არაფერში. რაც შეეხება ჩემ წინა გასვლას, შარშან ვიყავით ნეპალში, მყავდა 6 კაციანი ჯგუფი, ჩვენი გეგმა იყო ევერესტის საბაზო ბანკი და მწვერვალი, კალაპატარი ქვია, ეგეთი შავი კლდე, რომელიც წარმატებით გავართვით. აგემეტრიანი კალაპატარი. 5657 მეტრი. საი მაქსიმუმი სადაც ავედით. კი, ჩვენ სადაც ავედით, ანუ მაგაზე მაღლა უკვე გრირდება პერმიტები, ასე ვთქვათ, სპეციალური ნებართვა ნეპალის მთავრობის, უკვე რომელსაც საკმაოდ გარკვეული იერარქია. კი, ანუ საკმაოდ იაფი არის ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ძირადღირებული არის, რომ ეს ნებართვა აიღო. ეს იყო 16 დღიანი ლაშქრობა, ძალიან რთული ლაშქრობა იყო, კათმანდუდა გადავფრინდით მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ექსტრემალურ აეროპორტში დუკლაში, რომელიც 2800 მეტრზე მდებარეობს ზღვის დონიდან, მხოლოდ 1 ასაფრენი ზოლი აქვს, 600 მეტრიანი და საერთოდ ექსტრემალურია, მასე როგორც დაშვება ასევე აფრენა, ამის ვიდეოები YouTube-ზე არის უამრავი, დუკლას აეროპორტს თუ ჩაწერთ, თქვენ თვითონ ნახავთ და იქიდან უკვე საფეხმავლო მარშრუტი სულ ადიხარ და ადიხარ, ძალიან რთული. დუკლაში სამანქანო არ არის? არა, სამანქანო არ არის დუკლაში. ლუკლადან 2 დღის სავალზე ქვემოთ არის სამანქანო გზა, მაგრამ იქ შეხვდნენ უკრაინელები, რომელიც ჯიპებით ამოვიდნენ და მე ის 2 დღი კიდე ფეხით და სხვა მასშტაბებია იქ. ორჯერ მეტი ცნობილდეს ფრენაო, მაგის ფრენა ჯობიაო ის ცივი, ანუ ესე ვთქვათ,
სააგზებია და ესეც ის სამანქანო. მოკლედ მოვიარეთ, საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ აქ თავი არ იყო ასე ვთქვათ გასავლელი მანძილი, სიმაღლე რა 3000-4000 მეტრისზე უკვე გაცილებით რთულია იქ. ჟანგბადი ნაკლებია და შეერთებული ჟანგბადის პირობებში, ანუ თითოეული ნაბიჯი მოითხოვს ბევრად უფრო დიდ ძალისხმევას, ვიდრე სირთულე შეგექმნათ რაიმე. კი, შევიქმნა სირთულე, რამდენიმე ჯგუფის წევრზე ცუდად იმოქმედა. არა, ტრამვაები უბრალოდ გაიშვეთებული არის გამო მოგვიწია დაბრუნება უკვე. არა, ცოტა ქვემოთ დაშვება ერთ ჯგუფის წევრის დატოვება და ასე შემდეგ. 4700 მეტრზე და შემდეგ 5000 მეტრზე შევხვდით უკვე. ეს საკმაოდ ვიზუალია რა სანდამა ახვიდო. ხო, არა, კი, საკმაოდ კი, გაგვიჭირდა საკმაოდ. საბოლოო ჯამში რამდენი კაცი ახვედით მწვერვალზე? თქვენ ჯგუფი 5 ადამიანი, 6 ადამიანი და ერთი დარჩა? კი, ერთი დავტოვეთ 5000 მეტრამდე ამოვიდა მხოლოდ. შეძლო ხო, 5000 ისემოთ უკვე თოკები და ასე შემდეგ ჭირდება. არა, ალპინისტური აღჭურვილობა მარშრუტზე არ დაგჭირდა, ამ ალპინისტური აღჭურვილობა უკვე მაგის დახილობა არ აქვს იმდენი. არა, დახილობა იმდენი არ აქვს, უბრალოდ სირთულე არის იმაში, რომ ახარ მაღალზე რეალურად და ეგ თვითონ ერთ საბაზო ბანაკში ახლა სადაც მოკლეს ავიდეს უბედურება სადაც დატრიალდა, იქ ვიყავით 3 საათის განმავლობაში, იქ ვესაუბრეთ იქაურებს, აი გამყოლებს, შეხვებს, თვითონ შარშანაც მოხდა სხვათა შორის ეგეთი ფაქტი, ანუ ის შეხვები დაიყვნენ 15 ადამიანი შარშან. ზღვაში ან ჩვენ ვისაც ვისაუბრეთ, აი რომ წამოვედით მეორე დღეს ავიდნენ, ამზადებდნენ ესე იგი, ასე ვთქვათ ბილიქს. მიწისძვრის დროს? არა, მიწისძვრის დროს არის შარშან მოხდა მაგალითი 15 ადამიანი შურბაზე, ეს ხშირი შემთხვევაა, რომ ამავე სამწუხაროდ უნდა იყოს. რამდენადაც ექსტრემალურია, იმდენად საშიშია და იმდენად დიდია ასე ვთქვათ უბედურების შანსი. ესეა ნებარია ევერესტია და აპირებთ მომავალშიც კი, აუცილებლად ყოველ წელიწადს ვაპირებთ, წელიწადს ვაპირებთ, ნუ გაიცად აპრილში ალბათ. არა, დაშიამცირა აი ამ სიტუაციამ მიმართ აი ნეპალისკენ ტურისტების რაოდენობა არ შეშიდა. სავარაუდოდ ალბათ შემცირდებოდა, მაგრამ მონაცემია, უცნობია ალბათ სავარაუდოდ შემცირდება კი ძალიან. მე თვითონ ზოგადად ბიზნესი და განმეორებით მოხდა კიდე რაღაც. იმედი აქვს რომ გაისამდე დავებდებოდა. აი ეს სწავლება დაუცილებლად კიდევ ერთხელ. იმიტომ ძალიან ლამაზია იქ ვიხარე. არა, ულამაზესია თუ ადამიანს თავყავს და შევიდეთ ეს სამოთხია. და რასაც ვერ ვიტყვი ცხოვრების დონეზე ძალიან დაბალი დონეა და საქართველოს მაგრივ ბევრად წინა. ასე ვთქვათ, წინათ ვიდრე კი. ზონდარი ეს მაინც რა. ხო, აგის გარდა კიდე საერთოდ თურქეთს ვიყავით კაჭკარის დაცულ ტერიტორიაზე. რა არის მან საინტერესო, რას აღნიშნავთ მაინც? ანუ კაჭკარის დაცულ ტერიტორია არის ლამაზი მხრივ, რომ არის კაჭკარის ტბები. 12 ტბა ვინახულეთ, ანუ საქართველოს გვაქვს ტობოვარჩილი, და ტობოვარჩილის სილამაზეს ვერ შევადარებ ნამდვილად ტობოვარჩილი სხვა სფეროა, მაგრამ ნუ საკმაოდ ლამაზი ტბებია. ალპურ ზონაში 12 ტბა ვნახეთ. ამათგან ყველაზე დიდი არის ესე ვთქვათ დენის გოლუს ტბა, რომელიც მწვერვალიდან ჩანს და გავაკეთეთ ეს მწვერვალი, კაჭკარის მწვერვალი. რამდენი მეტრია? არის 4-დღიანი გასვლაში 3937 მეტრი არის მწვერვალის სიმაღლე. ტბების დონე? ტბების დონე არის 2500? კი, 2500-დან 3000-ზე. ესე იგი, ტბაზე მაღალი. კი, კი. რეალურად დენის გოლუს ტბა 3000 მეტრამდეა. ფოტო მასალა კი, რა თქმა უნდა, უამრავი. საინტერესოა. თქვენ გვერდზე შეიძლება ვნახოთ. კი, ჩემს გვერდზე ჩემი საქართველო აქ ვიდეოც არის კაჭკარის წვერვალზე საქართველოს ჰიმნი შევასრულეთ. საით არის ეს უფრო არსიანის მხარეა თუ? არა, ანუ ეს არის ცენტრალურ ესაზღვრება, ასე ვთქვათ, დასავლეთის მხრიდან ეს ქედი, რომელიც არის უმაღლესი მწვერვალი კაჭკარის მწვერვალი, რომელიც არის 3937 მეტრი და საკმაოდ საინტერესო ლაშქრობა იყო და წელიწადს აუცილებლად ზაფხულში ვაპირებთ. არარატზე არის რა თქმა უნდა. არარატიც კი, მახსოვს კი, არა ესეთი გიგა. ყველაფერი, ანუ გეგმა ბევრი გოსულად ყველაფერი ეს შესაძლებლობებიდან და დროიდან გამომდინარე, ანუ მოახერხებს და შესაძლებლად არის შესრულებადი თუ გეგმა ძალიან ბევრი გიგა და დასაგებია, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბოლოს თუ შეიძლება რაც მურჩიეთ მოლაშქრეს, დამწყებ მოლაშქრეს
რაიმე, რა მიმართულებას უჩევდით, რომ ასე შემდეგ რაც უგულები იქნებათ. დავწერ მოლაშქრეს ურჩევ რა თავიდან დაიწყოს შედარებით სულკი მარშრუტებით სიარული დროთა განმავლობაში ახლა მესმის ცოტა რთულია, მაგრამ შეიძინოს სალაშქრო აღჭურვილობა კარგი რა შედის აღჭურვილობაში ჩამოთვალოთ აუცილებელი არის კარგი პატინგი პირველ რიგში კომფორტისათვის, შესაბამისად შარვალი ქურთუკი, ზურგჩანთა აუცილებლად კარავი, საძილე ფანარი ალბათ. ფანარი, დანა, ხა ეს რაღაც დანაზე აჯერებდი მოლაშქრეებს რამდენიმე შემთხვევაში. ეს ძალიან ცუდია. ხო, ეს ახალი ინფორმაციაა. რამდენიმე ფაქტი მოხდა, ხო? კი, რამდენიმე ფაქტი მოხდა და არ შეიძლება რა ვიცი. მოლაშქრეთა ფედერაციაც რაღაც მოლაპარაკებებს აწარმოებს ამასთან დაკავშირებით. და ასოციაციების გვერდში უდგას საერთოდ. ჩვენ ასე უერთდებით და მოუწოდებთ, რომ მოლაშქრისთვის დანა არის ეს აუცილებელი სიცოცხლისთვის საჭირო ერთ-ერთი ნივთი, რომელიც ლაშქრობაში შეუცვლელია და ასე თხოვნა იქნება, რომ ამის გამო მოლაშქრეების დაჯერება იქნება არ მოხდეს და არ შეიცვალოს რაღაც მოხდეს. დიდი მადლობა ამ მოწოდებისთვის, ნამდვილად უერთდები ამ მოწოდებას რა. იმიტომ რომ მეც მოლაშქრე გახლავართ და ეს გამომიცდია თუ რა მნიშვნელობა აქვს დანას პატარაშვილს. ვერ წავაუბროთ თამის გარეშე მოლაშქრე ლაშქრობაში აღმოსული. ვაუბრებთ მოლაშქრეს კრიმინალში. და მოკლედ ბოლოს მინდა გირჩიოთ ჩემო მეგობრებო, მილაშქროთ ამ ულამაზეს საქართველოში, ჩვენს სამშობლოში და გიყვარდეთ უფრო მეტად ბუნება, ვიდრე აქამდე გიყვარდათ და მოუხსნდეთ ბუნებას. დიდი მადლობა ბატონო ლევან, მოგზაურთათვის და მილაშქროთ ერთად. ნახვამდის.